კარგით, ბოლო lucky block-ია. Please, რამე დააგდე რა, please. ოპ! მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას, მე ვარ რაზორებალი, ხოლო ეს არის უკვე მესამე ნაწილი, სადაც ვიღებთ lucky block-ების unboxing-ს. წინა ვიდეო, მეგობრებო, დაადო ძალიან მაგარი შედეგი. და მეგობრებო, სიმართლე მოგითხრათ, აი სულელი ვარ ამას ვავიღებდი, ერთი ვიდეო მედო და კაი ხანია აღარ გადამიღია unboxing-ების მეორე ნაწილი, რადგან არ ვიცოდი, რომ ასე გავარდებოდა ეს ვიდეო. და რაც შემომჩინე ახლა მაგის გამო, არის ის, რომ არსებობს მოყვარულების ნაწილი, რომლებსაც ენატრებათ რაღაც ძველი ვიდეოები, რასაც ადრე ვიღებდი და აღარ ვიღებ. ამიტომ ნელ-ნელა, მეგობრებო, ძველ რაღაც რუბრიკებს დავაბრუნებ. გადავხედავ, ეს რუბრიკები ვარდება თუ არა და რომელიც გავარდება, მაგის გადაღებას გავაგრძელებ. და ძალიან მალე, მეგობრებო, ფილმი დაიდება ჩემს არხზე. ასეთი არის ბანერი და რაღაც მაგარს ელოდეთ. ასევე მეგობრებო, ვინაიდანაც ეს lucky block-ების სერია დაბრუნდა და ვარდება ეხლა ძალიან, ასევე გადავწყვიტე ასეთი რაღაც, რომ შემოვიყვან ყოველ სერიაში ერთ-ერთ გამომწერს. ამოვარჩევ რომელიმე გამომწერს და შემოვუშვებ ჩემ სერვერზე, სწორად გაიგეთ. და დღევანდელი გამომწერი, რომელიც ჩვენ სერვერზე დაესწრება unboxing-ს, იქნება ილიას საბ, ანუ ილიას თიბრეინოთ. მაგრამ სანამ unboxing-ს დავიწყებდე, მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ მადგეთ ეხლა სულ ყველამ და დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეოთ ჩემი არხი. ასევე საის გააქტიურებას არ მაწყენდა, რადგანაც მაგით თქვენ ვეღარ გამოტოვებთ ჩემს ვიდეოებს. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც თიბრეინოტში რაღაცები დამიგიფტეს და აგერ გამოჩნდება ის ადამიანები წინასწარ. უდიდესი მადლობა. თხოვნა არის, მეგობრებო, რომ ასევე გადახვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ვინც აღწერას ვერ პოულობს, ლინკი დაგხვდებათ ვიდეოს აღწერაშიც და კომენტარებშიც დღეიდან. წინასწარ ყველას უდიდესი მადლობა, ვინც ადგება და გადავა ჩემ Discord სერვერზე. გარდა მაგისა, ამ კომენტარებში, ამ ვიდეოს კომენტარებში და ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ჩემი Roblox-ის თამაშებიც. მანდაც თუ გადახვალთ, ვაფშე უდიდესი მადლობა თქვენ. ნუ მოკლედ, მეტი აღარაფერი მაქვს სათქმელი და მოდი დავიწყოთ ეხლა unboxing-ით. მოკლედ, მოდი ეხლა სამ რაღაცეებს გავხსნით, განახეთ თუ რეებს ხსნით. აგერ ჩემ ბაზაში გვაქვს ორი ცალი secret lucky block-ი. ასევე ამ აკაუნტზეც გვაქვს ძალიან ბევრი სააღდგომო lucky block-ი და ასევე, მეგობრებო, აღდგომაზე გამახსენდა, ცოტა შეიძლება გვიან მიძახდე მაგას, მაგრამ წესით და კანონით ეს ყველაფერი და ამის თქმა გვიანი არასოდეს არ უნდა იყოს და ქრისტე აღსდგა, მეგობრებო, გილოცავთ აღდგომას. გფარავდეთ ღმერთი თქვენ და თქვენს ოჯახს. იმედია, მშვენივრად დატარებთ ამ აღდგომას. და ასევე დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრ მრავალ აღდგომას ჩაატარებთ ასე ტკბილად და ბედნიერად. ახლა კი მოდი გავაგრძელოთ განხილვა ჩვენი lucky block-ების, თუ რეებს ხსნით. განახით უკვე alt account-ზე რა მაგარი რაღაცეები მყავს, მაგრამ მეორე alt-ზეც მაქვს გასახსნელი ძალიან ბევრი რაღაცეები. ხო და რა ვიცი, მეგობრებო, რა გითხრათ, წინა unboxing-ი წავიდა მშვენიერად, მეგობრებო. დავაგდეთ ძალიან ბევრი საინტერესო ბრეინოტები და ერთ-ერთი ბაზაში მაქვს და დანარჩენებს მომავალში გავათამაშებთ. ხო და მოდი ეხლა დავიწყოთ unboxing-ით. ვიწყებთ, მეგობრებო, ჩვეულებრივი lucky block-ებით, რომელსაც დიდად არავინ არ აქცევს ყურადღებას, რადგანაც სემი ამას ყოველთვის ასპაუნებს. დავაი გახსნა, ნახოთ რას დააგდებს ჩვენი ალტი აკაუნტი და ასეც ვიცოდი, ალესიო. ამ ბლოკებიდან, მეგობრებო, წესს მე არასოდეს არ მოველოდები, რადგანაც ძალიან ცოტა შანსი აქვს, ეხა ახალი ბრეინოტები კი დაემატა შიგნით, მაგრამ შანსი აქვს ძალიან ცოტა, რომ რაღაც წესერი დავარდეს. აი ძალიან ცოტა. გადავედით თაქო lucky block-ზე, რომელიც ყველაზე მეტად მეზიზღება. ვერ ვიტან ამ ბლოკს, უბრალოდ აქ არასოდეს არაფერი არ ვარდება. ადმინში ხო არ ვარდება და არ ვარდება, აქ ვაფშე არ ვარდება. აი ნახეთ რა დავაგდეთ. გატიტოთ აქითო, რა თქმინდა იქ ნაგავი. ადე იქნა მოშალე ეგრევე. ნუ გადავედით დროებით, მეგობრებო, პირველ სართულზე და აქაც უკვე გული მიგზნობს, რომ ყველგან ნაგობას დავაგდეთ, რადგანაც აი ამ ბლოკებიდან ეხა კაკს რას უნდა ელოდო. უბრალოდ შეხედეთ. მეგობრებო, გული მიგზნობს და ასიანიც ვიცი, რომ აქ წესეს მე ვერაფერს ვერ დავაგდებ. აი უბრალოდ უყურეთ. ეს ერთი, მეგობრებო, წაშალა. მიდი ადექი წაშალე. წაშალე! ო ვერ ვიტან ამას. სანამ წავშვეთი ჩაურახუნავ. ნუ ბობას თავში ხელი. შენ ნუბოში. გადავედით უკვე Gold Taco Lucky Block-ზე, რომელსაც თაქო ადევს, არ ვუყურებ, მაგრამ მაინც გული მიგზონობს, რომ რაღაც დებილობას დავაგდებთ. ერთი სული მაქვს მეგობრებო ამ დებილობა ბლოკებს, ოდის მოვილივ რომ უკვე გადავიდე სააღდგომო ლაკი ბლოკებზე. ჩემი საყვარელი ბლოკი გახდა მეგობრებო, ეგ სიმართლე გითხრათ. ეს რა ზღვას ეკვებს? რა გვაქვს სასიკვებელი, ნახე რა დავაგდე. სასიკვებელი რა გვაქვს? დროზე გადი ჩემ ბაზრიდან. გადი დროზე ჩემ ბაზრიდან. გდიქთ. ლოსში ხო თუ რაღაც დებილობა დავაგდე. გადი ჩემ ბაზრიდან. არ გამოჭედინოთ ეხა. კაი, გადავიფიქრე. ჯერ რომ კარგ რაღაცას დააგდებ, გთხოვ. აქ მაინც მაგარი რაღაცეები დამიგდე, მაგარი ტრეიტია. წეღარ მეგობრებო, ჩემს მაგივრად უკვე ჩემი Roblox-ის ავატარი გაბრაზდა და მაგიდების სროლა დაიწყო, მაგრამ ეხლა გადავედით სააღდგომო ლაკი ბლოკებზე, როგორც იქნა, აი ამ ბლოკის იმედი მაქვს 100-იანი უკვე. მოდიან ეხლა ჩემი გამომწერები ჩემს ალტი აკაუნტის ბაზაში რომ უყურონ და მოესწრონ სააღდგომო ლაკი ბლოკების unboxing-ს. აბა ვნახოთ მეგობრებო, რას დავაგდებთ. გაიხსნა პირველი სააღდგომო ლაკი ბლოკი. ნუ არც კარგად დაიწყო მეგობრებო და არც ცუდად, სიქრეთი დავაგდეთ, მაგრამ ყველაზე ცუდი სიქრეთი არის მე თუ მკითხავთ. ოპა, ჩემი გამომწერი მეგობრებო ადგა და გაბრაზდა და ჩაურახუნა ჩემ სიქრეთს, ამას შეხედეთ. ჩემო ცხელი რაზე დაარტყი ბიჭო. კაი, თუ არავის არ უნდა ეს სიქრეთი ვშლი და გადავდივართ შემდეგ ლაკი ბლოკზე. აბა მოემზადეთ ბიჭებო, თუ სერებერუსი დავაგდე, ფანჯიდან ხვტები. ნახოთ აბა. მიდი სერებერუსი აბა. სერებერუსი. ისევ ეს დავაგდეთ. არ ვიცი ეს კარგად ჩავთვალო თუ ცუდად, მაგრამ მე ცუდად ვთვლი. ეს მიუხედავად იმისა, ეს ბრეინოტი რომ სიქრეთი არის. ბრეინოტ გოდებზე მეტჯერ მივარდება ეს ბრეინოტი. ხო და ეხლა ადექით და წაშალეთ ეს ნუბობა ბრეინოტი არ ვარგა. ოპა მეგობრებო, რაღაც გამოგრჩა, ლაკი ბლოკი გამოგრჩა მეგობრებო, აქ დაგვავიწყდა ამის გახსნა სამწუხაროდ, მაგრამ ეხლა გავხსნით და ვნახავთ იმას თუ რას დავაგდებთ, აბა გავხსნათ. დავუნეთ მეგობრებო, ჯობია ისევ საღდგომო ლაკი ბლოკებს და ამჯერად ოქროს ფერს ხსნით და ძლივს მეგობრებო, ბრეინოტ გოდი დავაგდეთ. იმ სიქრეთს უფრო მეტჯერ ვაგდებდით ვიდრე ბრეინოტ გოდს. არ ვიცი მეგობრებო, ბრეინოტ გოდის დაგდება რატო გამიხარდა, მაგრამ ამ სიტუაციაში შეიძლება გასახარებელი იყოს, რადგანაც მართლა ძალიან ბევრჯერ ვაგდებდით იმას, თან დებილობა სიქრეთი იყო. სერებერუსი მაინც ყოფილიყო, აი ნახე, კიდევ ბრეინოტ გოდი დავაგდეთ და გაბრაზებული იყურება ეხლა. გავაბრაზეთ. როგორ გაუბედეთ მეგობრებო ამის გაკეთება. ოპა მეგობრებო, იხსნება კიდევ ერთი საღდგომო ლაკი ბლოკი, ამას თაქო ადევს და რას მეგობრებო, ეს ლაკი ბლოკი ძალიან გავაბრაზეთ, სულ გაბრაზებულ ბრეინოტებს მივიდეს, ამას შეხედეთ სიფატზე. გადავედით ეხლა მეტ ტრეიტიან საღდგომო ლაკი ბლოკზე, ამჯერად ეხლა ხსნით ლაკი ბლოკს კიბოჩხალის ტრეიტით და ბანი ტრალალა. ბანი ტრალალა, წამიშალეთ ეს. კარგით, გადავედით ეხლა მეტეორის ტრეიტიან ლაკი ბლოკზე და ვნახოთ რა. დაბრუნდა მეგობრებო, ჭკარა წაშალე. გადავედით მეგობრებო ორ ტრეიტიან ლაკი ბლოკზე. აქ რაღაც პიზდეც უეჭველი უნდა დავაგდოთ. ძალიან კარგი რა. გადავედით მეგობრებო ნიანქეთის ტრეიტზე, ოქროს მუტაციით და ვნახოთ რას დავაგდებთ, აბა გავხსნათ. და რამე კაი დავაგდო, ეხლა გამოსჭედები, ის ტრეიტიან ვხსნი. ნახეთ. მეორე უნდა გამიხსნა. მაგრამ მეგობრებო, არა უშავს, რადგანაც ეხლა ამ ბრეინოტს ავიღებ. ცუდი არ არის მეგობრებო, ვაფშე არ ვიძახი იმას, რომ არ ვამალობელი და რაღაცა. უბრალოდ ავიღებ ეხლა ამ ბრეინოტს და მომავალში გაგითამაშებთ. ხომ გიყვართ თან მეგობრებო, რაღაც ბრეინოტებს ვათამაშებ ხოლმე და ვიდეოებში ხალხს ვჩუქნი და რაღაცეები. მაგას გავაკეთებ მეგობრებო, ეხლა ამას ავიღებ და გაჩუქეთ მომავალში. და რა ვიცი მეგობრებო, იმედია ისიამოვნებთ, ეხლა მიაქვს ჩემ ალტ აკაუნტს და მერე გაჩუქებთ. ახლა კი მეგობრებო 4 წეტიან ლაკი ბლოკს ხსნით, თან საღდგომო არის და კვერცხი დავაგდეთ. ოქრომდე რომ ეს გამეხსნა, ხო დავაგდებდი სასწაულს, აი რა მინდოდა, წინა ვიდეოში ინიეგი გავხსენი, სანამ ბანს გავხსენით და მაგარი რაღაცა კი დავაგდეთ. აი ჭკუა ვერ ვისწავლე, მაგრამ ეხლა არ დასრულებულა მეგობრებო unboxing-ი. ეხლა დაგვრჩა secret lucky ბლოკები, თან ბლომად, მე მგონი 4-იც არის ხო? ეხლა გავხსნით მეგობრებო ამ lucky ბლოკებს და ერთში მაინც 4-4 მაინც დამიგდე, რომ შემდეგ ადმინაბიუზე მივაფიუზო. აი ნახეთ. ეჭიკინი და ფუკინი. დავაი, გადავედით შემდეგზე. ნახოთ რას დაგვიგდებს. ჰო, ახაც ტორტუგინი დამიგდო. აი რა ვინ მიტყავს? აი რატომ მიტყავთ? მოდით აქ, ახლა დაგერევით სულ ყველას. ეხლა არ გამოგიჯოთ, მოდით აქ. ისაც ნერვებზე ვარ და ესენი მიტყავენ, მოდით აქ, დაგერევით ხო სულ ყველას, მოდით აქ. ხო და ეგრე წავშოვე და ხო მოდი გაძახეთ, გაძახეთ. დაგიჭრით მაგ ბურთს. ახ, secret lucky block-ი დამჩენია აქ. Secret რაღაცაა და საღდგომო lucky block-ი და ვიძახდი secret-ები დაგვშვა მეთქი და secret-ამდე ეს უნდა გაგვეხსნა, მაგრამ არა უშავს. მოკლედ სამტრეიტიანი საღდგომო lucky block-ია მეგობრებო ეს და ამჯერად მართლა ბოლო lucky block-ია. აბა ნახოთ რას და კაი. ამას ვაჩუქებ ეხლა ჩემ რომელიმე გამოწეს, რომელიც სერვერზე არის. აბა ნახოთ რომელი წაიღებს. მიაქვს მეგობრებო ისე სახუი ჩვენს ლომუშკას შეაგდო ბაზაში, მაგრამ მეგობრებო lucky block-ების გახსნა ჯერ კიდევ არ დაგვივიწყებია და კიდევ დაგვრჩა ძალიან ბევრი. ბევრი რა, ერთი lucky block-ი დაგვრჩა. ეს არის ბოლო lucky block-ი მეგობრებო. ნახოთ რას მოგცემს ეს ბოლო და უკანასკნელი secret lucky block-ი. მოდი აბა გაგვიხსენი. რატო აშიშებ ხარ, რა გინდა? ოპა, გაიხსნა. შენი დედა.